Ikidan rom ძალიან მრავალმხრივი პროექტია, ძალიან მრავალკომპონენტიანი პროექტია, რიგი კომპონენტების განხილვა კიდევ დაბრუნდეს დღის წესრიგში, ჩვენ დღეს ამას ვადევნებ თვალს და შეჯერებული ვარიანტის მივფიქრობ მალე იქნება, იმიტომ რომ აქ მე სირთულეს ვერ ხედავ, ბევრი გაუგებრობაა, ბევრი ესე ვთქვათ ესეთი დაუსაბუთებელი აზრია წარმოთქმული და ჩვენ ერთად კიდევ ერთხელ დასტომა და ყველაფერის პუნქტობრივად გავლა ამ პროცესის დასტაბილიზაციების და დასტაბილურების თავარი გზა იქნება. Pagratis tadris reabilitatsia iqo sagareo sakmeta saministroshi briefingis ert-erti tema ministris moadgilem ganmarta rom am sakitxze sapatriarkhos pozitsia ugulebel qopeli ar unda iqos tumtsa ikve UNESCO's komitetis mosalodnelis khdoma daanonsa Nino Kalandadzis tkmit es khdoma 24 iunis Peterburgshi gaimarteba da mashi kartuli delegatsiats miigebs monatsgleobas am shekrebaze tadris reabilitatsiis samushao proekti unda ganikhilon briefingzeve ministris moadgilem ar daadastura tsnoba rom Bagrats UNESCO's kulturuli memkudre Obis zeltasii din amorebi saptxelis. Este nobat cine curas UNESCO's cine astar dascunase gama cu unda da ikhegani martarom. Reabilitatii şemdek adresier sahe UNESCO's criterium eps agarak magopilaps. Dar am dulebit că tot romsii martles arșe să bame bagarcele bolii informații imi stau baze titcosta. Ai mes saptxe mukreba zeltachamu natvalidan bagrati samochebas. Ozdaot xivnis magram dar tune bolii aravar tarixi imarteba Peterburgshi UNESCO's komitetis skudoma sadat kartul delegatsiats miigebs monatsileobas. Da shesabamisat tsarmoadgens tavis argumentebs. Dar o gorechmaură bine, Bagratis reabilitatie, șecere, bas deputată pe Parlament și dilidan, mețhri arhis corespondente, nodar ceacua mușa, obstromul sa cehla, pirda pe reter și ceartop, nodar gaket tatuare am droist, twist raime ganz hadeba, reabilitatie, proiectis, șecere, bișem, dec, nodar gisment. Te-a biuros cum am tu tepsi imarteba, tu m-ți obrabla să obiți aromat genlebi, copii bian, parlamentist, tau domare, sunt consultații FZ, Gergerobitus, nu vei tu rasa că te-ai zgani hivos, biuros cum arat cehebe, bagratista de atent dacă și trebuie, tu m-au lăsat bazamit, am zis comentarii, arga u ctb, ce am șeguit de pirda pe retrșim, o visminut, opoziții smo sa zrebebe, tu raspi hrobenișini, im ca să debeze romeli, zbolot gresga ctb, se vei, UNESCO sunt dacă și rebit, UNESCO sunt dacă și rebit, patriarhis gresga de besen dacă și rebit, baton levan, mugi sau mebit, baton levan, nu poți, vicespeakeri, cristian democrat, baton levan, levan. Gargoli formitună, dar sulde să amidiem gargoli sulat gaimarciu. Magram, mi-o are să achit chiar o proiecte tau istau de gamciu roale araris. Rugur Chanski, tu hobi sabatele cu șarim, tu zalem beori informația, sau ghi dambol dros, oge bismișene bistu, vifte bismișene blobistu, gargoli sulat, ghiseti, teme bismișene sa sulieru, de sacul tot dat se bule bastan, tu nagebo bastan, am dulă dar în aeri, șehebara, oxim, tu gumba te aris, hoțul dros, ertert, colaze, spina adgil, tu resari adgil, romna să mreuli, ucoreb sadat, simbolul, gamuhatul, mațhoris, gamusahul, bada,
განასახიერებს თავისთავად სწორედ იმ ადგილს, სადაც ყველაზე წმინდა და ასე ვთქვათ, სპეტაკი ადგილი უნდა იყოს, შესაბამისად იყო ბუნებრივია ბევრი კითხვები, გუმბათში კეთდება ლიფტი, ეს ცოტა უცნაური. უნდა გაგზავნდეს თუ არა არსებული პროექტით, ბატონ ლევან. ამიტომ მე ჩვენ ვფიქრობთ, რომ პატრიარქის კურთხევა ყურად უნდა იყოს ყველა, მე როგორც ვიცი, მისასალმებელია, რომ შესაბამისი სტრუქტურა გამოეხმაურა და პროცესი გაჩერდა. Da, acest proiect bunebrivia unde gahte sajar, unde gahte sa patriarhostuis informația micodebuli, sa zgodebe muna icodis razia saubari, sa redim sa tu armii hot, ragața modern, ragața metalica, formis, arhitecturul nagibobar, omosat, tres, romlis estetica, tres, a cartoloșe, urcians, game pe bulia. Didi Mahloba, Vatom Levan Mutfadze, este o opoziție, smo sa zreba, romosat, gaita, interesul, biurom, unde im gelos, a sebe, eșen gehebas, inițiativa sa ne-a gahte și rebit, შემოვიდა პარლამენტში და ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპის დანერგვას, ანუ საკაბელო მაუწყებლებს ავალდებულებს ეს საკანონმდებლო ინიციატივა, რომ ეთერში ჩართონ ყველა მაუწყებელი და ასევე ყველა თავად მაუწყებლებს კი ავალდებულებს ის, რომ ჩაერთონ ყველა საკაბელო მაუწყებლებს. დღეს გახდება ცნობილი, დარეგისტრირდება თუ არა ეს საკანონმდებლო ინიციატივა ბიუროს ხდომაზე. Madlova Dodor, ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა. Დღეს გამოხმაურება პატრიარქის კიდევ ერთ განცხადებას მოჰყვა ამჯერად მანდატურებზე. Განათლების მინისტრი ამბობს, რომ მანდატურების ინსტიტუტის დანერგვით სკოლებში დანაშაული შემცირდა, არგუმენტად კი საერთაშორისო კვლევები მოაქვს. შაშკინის ამ განცხადებას არ ეთანხმება ექსპერტი თამარ მოსიაშვილი. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრი ფიქრობს, რომ მანდატურის ინსტიტუტი უსაფრთხო სკოლის გარანტი არ არის. მოსიაშვილი განათლების სამინისტროს უსაფრთხო სკოლის საკუთარ ალტერნატიულ პროექტს თავაზობს. Bolo Kuleva, romelis iqo chatarebuli Evrokavshiris mier, achvena, khasusos iqo Evrokavshiris Kuleva, achvena rom 92% chveni mshoblebis tvis ro chveni skola gaxta usaptkho. Chvens mier shemushavebuli usaptkho skolis politikis alternativul dokumentshi motsemuli araerti rekomendatsia, rekomendatsia romelis skolebs tavazobs. Realurat gaias ro ras nishnavs usaptkho skola, kerzot khazgasmulia mastavleblis roli usaptkho skolis, as vtkvat, shen es ganvitarebashi. Შეგახსენებთ, რომ სკოლებში მანდატურების ინსტიტუტების დანერგვის გადახედვა პატრიარქმა ითხოვა ნაცვეთი ილია მეორის გუშინდელი საკვირაო ქადაგებიდან. ბავშვების აღზრდაში განსაკუთრებული პასუხისმგებლობა მშობლებს, ეკლესიასა და სკოლას აკისრია. სკოლამ თაობის სიყვარულით აღზრდაზე უნდა იზრუნოს, მათ კი აღმზრდელებად მანდატურები დაუყენეს, რომლებიც ბავშვებს ენის მიმტანებად აქცევენ. ბრძანა უწმინდესმა და უნეტარესმა. განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრება მშობლებს, ოჯახს, ეკლესიას და სკოლას. მაგრამ ჩვენ არ ვახცევთ ამ მასკურადებას და დაუდიშნით ისეთი ზედამხედველები, რომელიც სკოლებში ეგრეთ წოდებული მანდატურები, რომელიც თიაზებს ზრდიან ჩვენს შვილებს, რაღაც ენის მიმტანა მიაქვს არასასიამოვნო ენა თავის მასწავლებლებზე, თავის მეგობრებზე. ამიტომ ესა კითხვი კიდევ შესასწავლია. აზერბაიჯანული მხარე დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსთან დაკავშირებით შეთანხმებას არ არღვევს, ამბობენ საგარეო უწყებაში. ნინო კალანდაძის თქმით, თბილისსა და ბაქოს შორის შეთანხმების მიხედვით მომლოცველებსა და ტურისტებს მონასტრის ყველა მონაკვეთის შეუფერხებლად ნახვის საშუალება აქვთ და ეს უფლება მათთვის არავის წაურთმევია. კალანდაძის ინფორმაციით, მონასტრის სადაო ტერიტორიაზე ამ დროისთვის ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრები ერთად პატრულირებენ.
Ეს შეთანხმება ძალაშია, ყველას აქვს ჩვენი ინფორმაცია, სრულიად შეუფერხებლად ადგილზე მისვლის კონკრეტულად უდაბნეს მონასტერზე სავარაუდოდ საუბარი, აქვს შეუფერხებლად მისვლის და მონახულების შესაძლებლობა და ის შეთანხმება, რომელიც ორ მხარეს შორის არსებობს ამ ნაწილთან მიმართებაში და შეთანხმება არის დროებითი ბუნებრივია მანამ სანამ საბოლოო დელიმიტაციის საკითხი გადაწყდება და საბოლოო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ამ დრომდე ეს შეთანხმება ძალაშია და ჩვენი ინფორმაციით სრულდება კიდეც. Martoli gundi restorânebși sarcheona șehodrebs ganagzobs. Dghes naționaluri mozdraobis generaluri mdivani varketeli sarcheona ubnis koordinatorebsa da adgilobrivebs restoran Lazurshi shekhvda. Restoranshi amave rayonis majoritari deputatits mivida. Shekhodra mediistvis dghesats dakhuruli iqo. Mikhail Machavarianma mkholod istkva rom tsina sarcheona gegmebsa da saorganizatsio temebze isaubra. Visaubret partiis sakitkhebze svadasva temebze aset shekhodrebi mak. Ძალიან ბევრი ყოველდღიურად ხვალაც მექნება შეხვედრები, ზეგ მექნება რაიონებში შეხვედრები, ყოველდღიურად ხვდები ჩვენი პარტიის კოორდინატორებს, ვესაუბრებით იმ საკითხებზე, რაზეც უნდა დავიწყოთ მუშაობა. შეხვედრაზე იყვნენ პარკეთილის, ნეოპლატოს მაცხოვრებლები, ამომრჩევლები, ხონდა საუბარი სამომავლო გეგმებზე, საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით, რათა იყოთ მეტად ორგანიზებულები და ჩავატაროთ სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები. მაინტერესებს, რას გვეტყვის, რა შეგვიდება. Შენდება უბანი და ნახოთ რა იქნება კიდე უკეთესად რას და რა შეგვიძლია რას გააკეთებს. Ჩემი უფლებაა ვიცოდე ამ ლოზუნგით ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა დღეს მერიასთან მევიდა აქციის მონაწილეებმა სამარშრუტო ტაქსებში რადიოს გათიშვა გააპროტესტეს. Მათ დღეს მიკროავტობუსებში სიმბოლურად რადიო მიმღებები მიიტანეს და მგზავრებს ინფორმაციის ალტერნატიული საშუალება შესთავაზეს. ქალაქის მთავრობის წინ გამართული დღევანდელი აქციით ახალგაზრდებმა კამპანია დაიწყეს, რომელიც ოქტომბრამდე გაგრძელდება. Შეწყდეს ზეწოლა მედიაზე და მოსახლეობა არ იყოს ინფორმაციის ვაკუუმში. Ასეთი იქნება კამპანიის მიზანი. Დღეს ვიწყებთ კამპანიას ჩემი უფლებაა ვიცოდე, რომლის ფარგლებში გეგმავთ სხვადასხვა ტიპის თემატიკურ აქციებს, რომელიც თავიდან ბოლომდე მიმართულია ხელისუფლების წინააღმდეგ. Ეს კამპანია ეხება მედიაში ხარვეზებს და ასევე მედიასთან დაკავშირებით, რაც კი რა ხდება და რაც არ ხდება, ყველაფერს ეს არის. მარშრუტკებში რომ აკრძალეს რადიოების მოსმენა, შემდეგ გლობალის თემებს ჩამოხსნა ეს და სხვა კიდე მრავალი პრობლემა, რაც დღესდღეობით არის მედიასთან დაკავშირებით. ყველა მსგავს 99% უნდა რომ რადიო ჩართული იყოს. ხან იმეს უსმენენ, ხან უცნობს, ხან ალიტრას მაესტროს. Შეღავათები ვეტერანებსა და დევნილებს ამოთხოვნით დღეს პარლამენტთან სტუდენტების საინიციატივო ჯგუფმა საპროტესტო აქცია გამართა. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილებმა ხელისუფლების მხრიდან უყურადღებობა გააპროტესტეს და სოციალური შემწეობების გაზრდა ითხოვეს. უზრუნველ ყოფილი იქნენ როგორც ვეტერანები, ასევე დევნილები სამწუხაროდ დღეს სული მნიშვნელობით მიგდებული არიან ისინი ხელისუფლებისგან. აქციები ხშირად ჩატარდეს, რადგან დღევანდელი ჩვენი ეგრეთ წოდებული მთავრობა ყურადღებას არ გვაქვს საერთოდ და ვეტერანის სიტყვა ამათვის არის მოღალატეობის ტოლფასი. და ამათ ის არა აქვთ შეგნებული, რომ ჩვენი ვეტერანი ბიჭები ბევრი დაიხოცა, რისთვის სამშობლოს შესწირეს თავი და საქართველოს მთლიანობას. ლეიბორისტული პარტია ალექსანდრე ლომაიასა და ქართული ოცნების კავშირზე საუბრობს. გიორგი გუგავამ დღეს ჟურნალისტებს 26 მაისს ნიუ-იორკში გადაღებული ფოტოები აჩვენა. გუგავას თქმით, სურათებზე გაეროში საქართველოს ელჩი და ამერიკაში ქართული ოცნების წარმომადგენლები ერთად არიან აღბეჭდილნი, რომლებიც საიუბილეო თავყრილობას ესწრებიან. პრესკონფერენციაზე გუგავამ საარჩევნო სიებზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ სიების გადამოწმებაში ლეიბორისტული პარტია მონაწილეობას ვერ მიიღებს. ანტიეროვნული და ანტიმართლმადიდებლობის მთავარი იდეოლოგი, ეშმაკის ნაირსახეობა, სააკაშვილის ელჩი გაეროში, კახაბერ ლომაია და ოცნების ლიდერები ნიუ-იორკში, ბროდვეი 26-ში ერთად ატარებენ საიუბილეო თავკრილობას. Poliția Lașa Kurtanidzis mșoblebs șinagan sakmeta saministrostan șekitxvebi aqt. Dedmama eçops rom mati shuli shesadzloa ukve daakavos kidet saministro ke informatsias gangeba rakhmaurebs. Zaur Kurtanidze misi shulistvis $3000 gadatsemasats eçkves aqenebs. Shegaxsenebt rom policiis tanamshromeli Kurtanidze mas shemde gauchinarda rats man Bidzina Ivanishvilis sakhelze tsereli datsera da am tserilshi samartal damtsavebis mkhridan masse ganxortselebul zetsolasa da gadatsebaze vrtsladisaubra. Policiielis ganmartebit mas qalbis satelevizio chvenebis mitsema aizulis.
სადაც უნდა მოეყოლა. Როგორც თხოვა ზაზაჭელიძემ თანხის სანაცვლოდ სამართალ დამცავთა განწყობებისა და ფარული ჩანაწერების მოგროვება. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გუშინ გავრცელებული ჩანაწერით კურტანიძემ ჭელიძისგან ირაკლის ესიაშვილის ხელით გადაცემული $3000 მიიღო. Ik ar chans es $3000 gadatsemis fakti da rato ar chans tu $3000 gadatses chemfils meore khanatsqadeben dollari gadatses vitom khan gadatses lari khan gadatses dollari ver gavike lari gadatses tu dollari gadatses kido ma intereseb sadem qopeb amjamat chemishvili me chven vart ojakhe gaurkvel mdgomareobashi is aris dakavebuli da informatsias eseni arxtian sajaros rato ara informatsia sajaro asve ma intereseb tu chemishvili iqo damnashave rato miqo vitom miulinebashi gagzavneli ერთი კვირის განმავლობაში. Შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ჩანაწერს მაია ფანჯეკიძეც გამოეხმაურა. Ქართული ოცნების პრესპიკერის განმარტებით ზაზაჭელიძე კოალიციის წევრი არ არის, თუმცა ის ირაკლის ესიაშვილის მეგობარია. Ტრადიციულ ბრიფინგზე ფანჯეკიძე მოზურგეთში ჩატარებული აქციად შეაფასა და მას გურიაში ყველა დროის ყველაზე დიდი აქცია უწოდა. Პრესპიკერმა მხარდამჭერებს მადლობა გადაუხადა და მომდევნო აქცია დაანონსა, რომელიც 1 ივლისს მცხეთა მთიანეთში გაიმართება. Იყო ყველა დროის ყველაზე დიდი აქცია გურიაში. Ამაში ეჭვი არავის არ ეპარებოდა, მაგრამ მაინც მოლოდინმა ყოველგვარ საზღვარს გადააჭარბა. Არაჩვეულებრივი იყო ისიც, რომ აქციამ ამჯერადაც ჩაიარა ექსცესების გარეშე, არაფერი არ მომხდარა. Კიდევ ერთი თემა, რომელსაც მინდა შევეხო, ეს არის გუშინ გავრცელებული სიუჟეტები და ჟურნალისტების მრავალი კითხვა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ეხება კოალიციის ერთ-ერთ ლიდერს ირაკლის ესიაშვილს და მის მეგობარს ზაზაჭელიძეს. Ერთმნიშვნელოვანია და ჩვენთვის არ იწვევს არანაირ ეჭვს, რომ ეს არის რაღაცა მიზნებით ხელისუფლების მიერ შეთითხმული საქმე. Ოზურგეთის აქციაზე სამეგრელოდან ავტომობილები არ გაუშვეს. სენაკიდან ოზურგეთისკენ მიმავალი 8 ავტომობილი საპატრულო პოლიციის თანამშრომლებმა საჯარიმო ავტოსადგომზე გადაიყვანეს. Რამდენიმე საათის განმავლობაში დაკავებულები იყვნენ მანქანის მფლობელებიც. Პოლიციის შენობიდან გამოსული მძღოლები მუქარაზე საუბრობენ. Ოზურგეთში მიმავალი მძღოლები სენაკში მაშინ დააკავეს, როდესაც მათ ქართული ოცნების მხარდამჭერები აქციაზე მიყავდათ. ყველა მათგანი ფხიზელი იყო, თუმცა ისინი სამართალ დამცავებმა პოლიციის შენობაში დაუმორჩილებლობის ბრალდებით მაინც გადაიყვანეს. მიყავდა ოცნების ხალხი, ჭალადიც, როგორც გავსთი, დაახლოებით ვიდეოდი 300 სიჩქარით გამაჩერა პატრულის მანქანამ. Და შეგამოწმოთო სიმთვრალეზე. Ხუთი კაცი მეჯდა მანქანაში, სულ ყველა ჩამოსვეს. Oda dacutovie gzaze, mankana tu arada zalizagva, dacă ai masat dagi matepto, ta umorcile blubaso, tu ai nahe varze betia, sa ai vodra da mile vedea. Ertetit de acave bulim, ești reactan ambopsrom, polițiile bi aizul lebne nehiare bine titkos mankana znasom gomare obași martavda, din ahde kșem trevași, otmut dat triani patim robite mukrepotne. Senaki საპატრულო პოლიციაში მძღოლების დაკავების მიზეზებზე არ საუბრობენ, განმარტებას არაკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტროც. Comitetul roagă cel puțin. Am adămia nebis dacă politicuri nici nici mohta. Bici gaz. Am adămia nebis ușurat. Iți îți trebuie să emoți mai bătut, să poliția marșe emoți mai să adămia. Cât chiar ce mi s-a trecut lichon? Zgoleb senaki სასამართლომ გუშინვე ადმინისტრაციული სამართა დარღვევისთვის 400-500 ლარიანი ჯარიმები დააკისრა. Სენაკის ქართული ოცნების წარმომადგენელი მომხდარს დაშინების მცდელობა დაფასებს. Im categorii s-au făcut un merit activ, dar nu ați văzut niciun ștab și dau activ, politicul scori basit să vină. Cartul coleții s-a făcut, am adus și ne-i plătea risc, că ne-au scos cele bune. Administrațiul Ligiari m-am zgoleb, m-a atit risvata și unde gada ihadon. Asormuțteatam de mostorlem, dres personalului computerebe miro, sa ciucrebe baușeps, parlamentis, taunj domarem, da gana trebis ministru Madaurikes, da sa ciucrebul mamostorlem, masauli sabazo, sapehuric, armatebit de astrules. Computerebis dari gebaisari sa prezidento programis nazeli romanist, armatebuli mostorlebis, sa sahali seblot dainerka.
საქართველოს წარმატებისთვის გადამწყვეტი როლი აქვს, რომ ჩვენ ყავდეს განათლებული, მოტივირებული, მონდომებული ახალგაზრდა თაობა და ამ ახალგაზრდების მოტივირებაში უდაოდ დღევანდელი დღე იქნება მნიშვნელოვანი. ისინი მიიღებენ კომპიუტერს საკუთარი დამსახურების გამო, იმის გამო, რომ ისინი კარგად სწავლობენ და არიან წარჩინებულები. კომპიუტერების გადაცემა მომავალში აუცილებლად გაგრძელდება. ჩვენ აუცილებლად დავაფასებთ ყველა ბავშვის შრომას, იმიტომ რომ მოტივაცია სწავლის პროცესში არის უმნიშვნელოვანესი. მე ვარ პირველი ექსპერიმენტული სკოლის მოსწავლე, მე-9 კლასი ვარ და ძალიან სასიამოვნოა ესეთი საჩუქრის მიღება. Reclamă și შემდეგ ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. Გურიაში წყალდიდობა ძლიერმა წვიმამ ურეკში რამდენიმე სახლი დააზიანა. დატბორელია სოფელი წყალწმიდა, სადაც უკვე იმყოფებოდა მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი და დაზარალებულთა კადრებიც მოგვაწოდა. სტიქიის შედეგებზე ახლა ტელეფონით ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა ისაუბრებს. გურამ, უფრო კონკრეტულად, სად იმყოფები ამ დროისთვის და რა მდგომარეობა ადგილზე? Მოგესალმებით, თანთა ამ დროისთვის ვიმყოფებით სოფელ წყალწმინდაში, სადაც სტიქიას დღეს მოსახლეობა დამოუკიდებლად გაუმკლავდა. წყალწმინდასა და ურექში, ეს არის ლანჩხუთის და ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფლები, ძლიერი წვიმის გამო დაახლოებით 3 საათის წინ საცხოვრებელი სახლების პირველი სართული, ასევე ეზოები და ქუჩები მთლიანად წყლით აივსო. მოსახლეობა კი სტიქიას, როგორც უკვე აღნიშნეს, საკუთარი ძალებით გაუმკლავდა. ადგილობრივები ჩვენთან საუბრისას ყვებიან, რომ სამაშველო სამსახური ადგილზე დაგვიანებით მივიდა. მთავრობა კი, როგორც მოსახლეობა აცხადებს მეცხრე ახსნას საუბრისას, შექმნილი ვითარებით არ დაინტერესებულა და მათგან დღეს ჯერჯერობით სოფლებში არავინ გამოჩენილა. მცხოვრებლების განცხადებით მსგავსი შემთხვევები სოფლებში ხშირია, რადგან სოფლის მდინარის კალაპოტი არის საკმაოდ ვიწრო და ის უხვნარლებს ვერ იტევს და სწორედ ძლიერი წვიმის დროს ხდება ამ მდინარის ადიდება და ეს წყალი უკვე საცხოვრებელ სახლებში შედის მოსახლეობასთან. Problemele მოგვარებისთვის bine, dar gândul prin taură, pentru că ce a stat obișnuit să facă, este să prindem problema. Are cel mai multe sumta, robot trebuie să amocidam, gândul obișnuit este să kitri cu ala, mogoare de liam. La ce heba, scorpus, s-a venit la Damian, am scorpus, scorpli, armocoli, am stichias, scali, mogoare de la mogoare, robot a gândul prin obișnuit să ne ben, ძლიერი წვიმის შემდეგ უკვე საკუთარ სახლებში კარების მოხურვაც კი ვერ შეძლეს. დაგუპულია შინაური ფრინველი, დამატებით დეტალებს და კადრებს, ასევე კომენტარებს ჩვენი მაყურებელი შემდგომ გამოშვებებში იხილავს. გურა, მხოლოდ ურექსა და წყალწმიდაში დატოვა წყალდიდობა მკვალი თუ სხვა სოფლებში მცხოვრები ადამიანებიც დაზარალდნენ? Დაბა ჯერჯერობით ჩვენ მოახერხეთ, რომ ამ ორ სოფელში მიგვეხწია და ვცდილობთ, რომ დავინტერესდეთ კიდევ თუ არის სადმე მსგავსი ვითარება და ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას და უკვე დამატებითი დეტალებით რა ვითარება ზოგადად რაიონში, მუნიციპალიტეტებში ჩვენ მოგვიანებით ვისაუბრეთ, როცა ჩავალთ უკვე ადგილზე და გავეცნობით იქ არსებულ ვითარებას. მადლობა გურამ, ესაა გურამ როგავა. დიახ, გურამ. Da, ჩვენ ასევე ვცდილობდით, რომ ადგილობრივ მთავრობასთან ქონოდა კონტაქტი, თუმცა როდესაც მივედით გადასახებად ოჯახებში, სადაც იყო შეკრებილი სოფლის ცენტრებში მოსახლეობა, იქ ჩვენ საცუხაროდ ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლები არ დავხსნენ, თუმცა ასევე ჩვენ განვაგრძობთ მუშაობას იმისთვის, რომ მათი კომენტარები მოვიპოვოთ და ზოგადად დავინტერესდეთ იმ საკითხებს, თუ რაბები ელის იმ ადამიანებს, რომლებსაც გარკვეული ზიანი მიადგა ამ წყალდიდობის გამო. Madloba Guram, ეს იყო Guram Rogava, რომელიც გურიიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში ჩვენ ამ თემას უფრო ვრცლად მომდევნო საინფორმაციო გამოშვებაში 18 საათზე მივუბრუნდებით. Და უცხოეთის ახალი ამბები, მოსკოვის სირიაში საბრძოლო სადესანტო ხომალდებს გზავნის. Მიზანი რუსული ბაზის მხარდაჭერა. რეგიონში საკუთარი ინტერესების დასაცავად საჭიროების შემთხვევაში კრემლი ძალასაც გამოიყენებს. ინფორმაციას რუსეთის თავდაცვის სამინისტროს თანამშრომელი ანონიმურად ავრცელებს. სააგენტო ინტერფაქსისთვის მიცემულ ინტერვიუში ჩინოვნიკი ამბობს, რომ რუსი სამხედროების შავი ზღვის ფლოტის ხომალდებით სირიის საპორტო ქალაქ ტარტუსის მიმართულებით მიემგზავრებიან. Უკრაინაში ევროკავშირის ელჩს იულია ტიმოშენკოსთან შეხვედრის უფლებას არაძლევენ. ჟოზე მანუელ პინტოს თქმით, მან ევროკავშირის სახელი და ექსპრემიერთან შეხვედრა შესაბამის სტრუქტურებს რამდენჯერმე სთხოვა, თუმცა ყველა შემთხვევაში არაადეკვატური პასუხი მიიღო. ევროპელი დიპლომატის განმარტებით ბოლოს პასუხად მას უთხრეს, რომ ის უკრაინაში ელჩი აღარ არის. No, we are not talking about sanctions. Санкციებზე საუბარი აქ არ შეიძლება იყოს და ეს ბევრჯერ გავიმეორეთ.
ჩემი როლი სანქციებზე საუბარი არ არის, მე ვასრულებ ჩემი ხელისუფლების დავალებას და ვცდილობ ქალბატონ ტიმოშენკოსთან შეხვედრას. მით რომნი გაპრეზიდენტების შემთხვევაში ირანს ომით ემუქრება, პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი სამხედრო ოპერაციას იმ შემთხვევაში დაიწყებს, თუ ირანის ბირთვულ სახელმწიფოდ გარდაქმნის რეალური საფრთხე დადგება. განცხადება რომნიმ განცხადებას CBS-თან ეთერში გააკეთა. მასაჩუსეტის ყოფილი გუბერნატორი დარწმუნებულია, რომ თეთრ სახლში მოსვლის შემთხვევაში სამხედრო ძალის გამოსაყენებლად მას კონგრესის ნებართვა აღარ დასჭირდება, რადგან პრეზიდენტ შესაბამისი უფლება მოსულება თავად ექნება. Well, Simpson Bowles went through a process of saying how they would be even more revenue for the government. საბერძნეთის საპარლამენტო არჩევნებში ახალი დემოკრატების გამარჯობა ევროპულ და აზიურ საფონდო ბირჟებზე დადებითა დაისახა. შედეგების გამოცხადებისთანავე ფრანკფურტის, პარიზისა და ჰონგ-კონგის ბირჟებზე ინდექსებმა მოიმატა და ევროს კურსზე გამყარდა. ახალი დემოკრატიული პარტია ევროკავშირის წინაშე აღებული ყველა ვალდებულების შესრულებას ემხრობა, რასაც მეორე ადგილზე გასული პარტია სირიზა კატეგორიულად ეწინააღმდეგება. Ce matin effectivement les marchés sont არჩევნების შედეგი ევროპის ბაზრებისთვის უდიდესი შვება. დილიდან ბირჟებზე საკმაოდ მაღალი მონაცემები დაფიქსირდა. ამ კვირაში ჩვენი ყურადღება საბერძნეთისკენ არის მიპყრობილი. ახლა გადაწყდება მოახერხებს თუ არა გამარჯვებული პარტია კოალიციის ფორმირებას. Maștaburi teracte Nigeriași da Hopulia, Octaerti de Dacrelia, Asemete Adamiani, Cristianul Liturghii, Strostit Mclalma teroriste, Maieri și Eftroulat, Sam Eclesia Zemitanes, Marto Eft Tazar și Orieta Simurz Munei, Oșecrebeli, Tanahmuli automobile bi teroriste, Ma Eclesis, Ezoeb și Apetkes. Teracte Sukan Savara odot Boka Hamaris radicaluri, islamisturi de Agicu Pebadgas. Mumhtaris Gamokoana și comandante Sati de Aceses. Religiuri da Perisperebas Nigeriași cu Atasobit Adamiani și Ezeira. Და გამოშვების ბოლოს რა ისტორიას ინახავს მცხეთაში ნაპოვნი მე-19 საუკუნის აკლდამა? დღეს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ახალი ანთროპოლოგიური კვლევის შედეგები წარმოადგენს. სპეციალისტებმა დედათა მონასტრის ეზოში აღმოჩენილი აკლდამა და მასში დაკრძალული ქალის ნეშტე გამოიკვლიეს. მკვლევარებმა დაადგინეს, რომ ქალი, რომელიც თავადაზნაურთა წრიდან უნდა ყოფილიყო, ფადეი თაზიშვილის მეუღლე კეკელა. ამიტომ უნივერსიტეტში დღეს გახსნილ გამოფენას კეკელა აღდგენილი წარსული დაარქვეს. მეცნიერებმა ქალის ცხოვრების სხვადასხვა ეპიზოდი აღადგინეს და მისი ასაკიც დაადგინეს, რომელიც 35-დან 40 წლამდე მერყეობს. ძალიან საინტერესო არის კითხვა, რომ პირველად განხორციელდება მსგავს კომპლექსური კვლევა ქვეყანაში და ამუშავებული იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორად და ის თანამედროვე მეთოდები, რომელიც დღეს ქვეყანაში არის. შაშან გაითხარა ზაფხულში სამთავროს დედათა მონასტერში მე-19 საუკუნის აკლდამა, რომელიც იმ პერიოდშივე უკვე ცხადი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი კვლევა უნდა გამოსულიყო. ერთიანი მთლიანი ექსპედიცია შედგა და მართალი გითხრათ, მე პირველად მომიხდა ანთროპოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გამიხარდა და პალეონტოლოგებთან ერთად მუშაობა და ძალიან გახარებული ვარ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დაგვეულდეთ ერთმანეთს 18 საათზე ხვდებით.